მოგესალმებით, შემომეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი თემატური ტაროს თემატური გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები. ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით შეიარაღებული, გაფრთხილებული. დღეს თქვენთვის მინდა გავშალო ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. მთელი კვირის პროგნოზი. როგორი იქნება ეს კვირა თქვენთვის? ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ამ სქემაზე იქნება განლაგებული ხუთი შეკითხვა. ხუთი შეკითხვა. ეს შეკითხვებია: პირველი, როგორ ხედავს ტარო მომავალი კვირის, აი ახლა დაწყებული კვირის კარგ და ცუდ ასპექტებს თქვენთან მიმართებაში. ანუ როგორ ხედავს ტარო მომავალი კვირის მომავალ კვირას თქვენთან მიმართებაში. აი ასე. მომავალ კვირას თქვენთან მიმართებაში. აი ახლა მიმდინარე კვირა. დღეს არის ორშაბათი, ხო? აი მომდევნო 7 დღე. როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში? მეორე შეკითხვა. როგორი განწყობა გაქვთ თქვენ? მესამე. რას მოელით აი ამ კვირიდან, კვირისაგან? რას მოელით აი ამ კვირისაგან? რას მოელით ამ კვირისაგან. მეოთხე, რა იწყება ამ კვირას და რა მთავრდება? მეხუთე შეკითხვა. ტაროს რჩევა თქვენთვის, აი ამ კვირისთვის. ნახოთ აბა. როგორ ხედავს ტარო ამ კვირას თქვენთან მიმართებაში? როგორ ხედავს? მოდი, მეგონი ჯობია ეს შევეკითხოთ ლენორმანს. ზოგადად, სწრაფი პასუხი. ხომ გაინტერესებთ? მე მაინტერესებს. ლენორმანს რა პასუხი აქვს თქვენთვის? აბა, სწრაფი პასუხი. ნახოთ. მიმდინარე კვირა. როგორი იქნება თქვენთვის? როგორი იქნება თქვენთვის მიმდინარე კვირა? ნახოთ. თქვენს თვალწინ ვიღებ. როგორი იქნება? აბა, რას გაფრთხილებთ? რა პროგნოზი აქვს ლენორმანის დასტას, ლენორმანის ორაკულს თქვენთვის? მომავალი აი ამ მიმდინარე კვირისთვის. რაღაცა მთავრდება. ეს არის გამაფრთხილებელი კარტი. არ შეგეშინდეთ. რაღაცა მთავრდება, რაც ამდენხანს თქვენ განერვიულებდათ, რაც ბოლოსა ბოლოს უნდა დაგემთავრებინათ. მოდით აბა, რა არის ეს? რა უნდა იყოს ეს? რა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში? აბა ვნახოთ. რა მთავრდება? ეს არის წერილი, როგორც ხედავთ, და წერილი და მესიჯი საერთოდ დაკავშირებულია ურთიერთობებთან, ხო ესეა? კი ბატონო, აბა ვნახოთ შემდეგ ეს ურთიერთობა ვისთან არის დაკავშირებული, რასთან არის დაკავშირებული? დაკავშირებულია პარტნიორთან. ესე იგი, თუ ჩვენ ახლა აი ამ სამი არკანის ინფორმაციას ავაწყობთ, გამოვა აქედან აი ესეთი შედეგი, ესეთი პასუხი, რომ თავდება თქვენს ცხოვრებაში აი რაღაც, აი ეს ურთიერთობა, და ვნახოთ ახლა რა მოხდება. ვნახოთ. შეიძლება სულაც არ იყოს ეს დამთავრება და ეს იყოს უბრალოდ პაუზა, რომელსაც მოყვება შემდეგ განახლებული გრძნობები თქვენ შორის. აბა ვნახოთ. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო მიმდინარე კვირას თქვენს ცხოვრებაში. ნახოთ.
ვინახოთ. Პირველი, როგორ ხედავს არო ამ კვირას თქვენთან მიმართებაში, მიმდინარე კვირას თქვენთან მიმართებაში, როგორ ხედავს? Პირველი. მეორე, როგორი განწყობით ხართ თქვენ? მესამე, რას მოელით ამ კვირისაგან? მეოთხე, რა იწყება ამ კვირას და რა მთავრდება? ესეც აქვე დავდოთ. მეხუთე, ტაროს რჩევა თქვენთვის მიმდინარე კვირისთვის. აი ეს. პირველი, ნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო ამ კვირას, მიმდინარე კვირას თქვენთან მიმართებაში, როგორ ხედავს ტარო? აი ამ კვირას თქვენთან მიმართებაში. თქვენ კი არა, არამედ თლიანად, აი ამ მიმდინარე კვირას თქვენთან მიმართებაში. აი ნახეთ, კვირა იქნება, ახლა რომ გითხრათ, რომ ძალიან ძალიან დალაგებული, ძალიან მხიარული, ძალიან ბედნიერი იქნება, ამ არკანის მიხედვით არ არის ესეთი ინფორმაცია, ეს არის გამაფრთხილებელი ინფორმაცია. აქვე შეგახსენებთ, რომ ინფორმაცია, ახლა რომელიც აქ გაჟღერდება, არ არის აუცილებელი, რომ ყველასთან მიმართებაში რეზონირდეს და ასრულდეს, ხომ გესმით? ეს თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისიც არის ეს ინფორმაცია, ვის სიტუაციასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო, ხომ გესმით? ეს არის საჯარო გაშლა და ვერ შეკპირდებით და არც შეკპირდებით და არც დაკპირდებით და არც ამის გარანტიას გაძლევთ, რომ ეს ყველაზე რეზონირდება. ეს არ რეზონირდება ყველაზე და არ დაპროგრამდეთ, იმიტომ რომ ეს ყველასთვის არ იქნება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ, როცა აბსურდულად მოეჩვენება ადამიანს ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, მისთვის არ არის, ხო? ზოგისთვის ახლობელი, ახლო იქნება ეს ინფორმაცია და ნაცნობი იქნება, აი მისთვის არის. ესე იგი, ამოვიდა ინფორმაცია, რომელიც გამაფრთხილებელია ამ კვირაში, ესე იგი, როგორ ხედავს ტარო ამ კვირას თქვენთან მიმართებაში. დაბნეულობა, დაულაგებელი ცხოვრება, მოუწესრიგებელი ცხოვრება, რაღაც გასარკვევია თქვენ ცხოვრებაში, ხომ გესმით? აი აქ არის ეს, აი ეს არის, რომ აი უნდა დაალაგოთ, რაღაცა უნდა მოწესრიგდეს თქვენ ცხოვრებაში, დაალაგოთ და რაღაცა სწორი მიმართულება მისცეთ. მე მგონი კარგი პასუხია, ხო? სწორი მიმართულება უნდა მისცეთ თქვენს ცხოვრებას. შემდეგ, როგორი განწყობით ხართ თქვენ? ნახოთ აბა, როგორი განწყობით ხართ თქვენ? აი თქვენი განწყობაც ჩანს დაფიქრებული, თუ როგორ მოიქცეთ, რაღაცები ვერ დაგილაგებიათ, გიჭირთ თქვენ რაღაც გადაწყვეტილებების მიღება, ხომ გესმით? თუმცა თუ ღრმად ჩაუკვირდებით და თუ თქვენს ქვეცნობიერ შეეკითხებით, როგორ მოიქცეთ, აი მედიტაცია ჩაატარეთ, გესმით? აი საკუთარ თავში ჩაიხედეთ, განმარტოვდით და შეეკითხეთ თქვენს თავს, როგორ მოვიქცე ამ სიტუაციაში, ხსნა სად არის? გესმით? შეეკითხეთ თქვენ თავს და ქვეცნობიერის ხმა აუცილებლად გიპასუხებთ ამაზე, რამდენადაც ჩვენშივია ყველაფერზე პასუხი. თქვენ ამაზე ფიქრობთ, როგორ, რა გამოსავალი მონახოთ აი აღნიშნულ სიტუაციაში. მესამე, რას მოელით ამ კვირისაგან? ამ კვირისაგან თქვენ მოელით, რომ აი ის ჩანაფიქრი, რაც გაქვთ თქვენ, ხო, რომ იყოს თქვენთან ჰარმონიაში, რომ იმ სიტუაციამ, იმ ჩანაფიქრამ მიგიღოთ თქვენ და თქვენ მიიღოთ ის, რაც არის ეს, არ ვიცი მე რაც არის, რა არის, ესე იგი, ჰარმონიზაცია რომ მოხდეს აი ამ ჩანაფიქრთან, თქვენ რაც გაქვთ გეგმაში, აი ამ მიმდინარე კვირას მოხდეს ჰარმონიზაცია, რომ დაალაგდეს ეს სიტუაცია, აი ეს არის თქვენი ფიქრი და აი ამას მოელით ამ კვირისაგან. მოდით აბა შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რასაც მოელით თქვენ, ხო, აი ამ კვირისაგან, მიმდინარე კვირისაგან, რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი იმ შედეგს მიიღებთ, რასაც ელით. ამისთვის თქვენ აკეთებთ ყველაფერს.
არის პერსპექტივა, რომ თქვენი შედეგი მიიღოთ, რაც გინდათ, მაგრამ ნახეთ რა ხდება. არასწორ ნაბიჯებს დგამთ, ჩემო კარგო, არასწორ ნაბიჯებს დგამთ იმისათვის, რომ დაჩქარდეს აი ამ შედეგის მიღება. ეს არ ვიცი მე, თქვენი პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი თუ რა არის. თქვენ არასწორ ნაბიჯებს დგამთ, რომ მიიღოთ ის შედეგი, რაც გინდათ. მეოთხე, რა იწყება ამ კვირას? ამ კვირას რაღაცა უნდა გადაწყდეს თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა საკითხი და რაღაცა საკითხს დაესმევა წერტილი და გაირკვევა. რაღაცა საკითხი გაირკვევა თქვენთვის და გეცოდინებათ, რომ აი ეს არის, ეს ესია და ამის მერე იქნება უკვე სხვანაირად. ამას თქვენ უკვე აცნობიერებთ, შეიძლება ითქოს უკვე იცით ეს, როგორც მოხდება ეს ყველაფერი. მეხუთე, ტაროს რჩევა თქვენთვის მიმდინარე კვირისთვის. აქ თქვენ მიმართულებას გაძლევთ სიტუაცია თუ ადამიანი, შეიძლება ადამიანიც, ან შეიძლება სიტუაციაც, რომელიც თქვენ გაიძულებთ, რომ აი რაღაცა გარკვეული გზით იაროთ. ხომ გესმით? სავარაუდოდ ეს ამბავი აი ძალიან მოკლე პერიოდში დამთავრდება, რომ აი თქვენ ვიღაცა თუ რაღაცა სიტუაცია მიმართულებას გაძლევთ თავის ჭკუაზე, რომ აი ასე გააკეთე, ისე გააკეთე და თვითონ სიტუაცია ესეთი, გესმით? და ესე იგი, ტარო გირჩევთ ამ მეხუთე არკანით, გირჩევთ, რომ იყოთ ფხიზლად, რომ გამოგვიგზავნოთ, რომ არავის და არაფერს არ დაემონოთ და რომ ყველა ადამიანს აქვს თავისუფლების უფლება. აი ჩემო კარგო, გამოიჩინეთ სითამამე, გამოიჩინეთ სიფხიზლე და უფრო თამამად გადადგით ნაბიჯები. მხდალი ადამიანები სამყაროს არ მოსწონს და არ უყვარს. უნდა თქვათ ხმამაღლა ის, რისით თქმაც გინდათ. ხომ გესმით? თორე ეს გაგრძელდება გამუდმებით წლები, დიდი ხანი ყოველ შემთხვევაში. და ეხლა ჩვენ ვნახოთ ლენორმანს შევეკითხოთა. მომავალი კვირისთვის როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას? ნახოთა როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს პირად ურთიერთობას. როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას? ახალ ამბავს იგებთ. მესიჯი, რაღაც კარგ ამბავს იგებთ უფრო სოციუმიდან, ასე ფეისბუქი თუ რაღაცა ესეთი აპლიკაციიდან იგებთ. ეს იქნება თქვენთვის სასიხარულო ამბავი, სასიხარულო ინფორმაცია, გაგახარებთ ძალიან. მაგრამ აბა ვნახოთ გაგრძელება, ვნახოთ ამისი შვენიერი გაგრძელება, მინდა გითხრათ. ესე იგი, სულ პირველი არკანი ხომ გახსოვთ? სულ პირველი არკანი, რაც ამოვიღე, მიმდინარე კვირა, რომ რაღაცა გაფრთხილება იყო, ხო? ესეა, ხო გახსოვთ? პირად საკითხებში ჩანს მშვიდობა. ალბათ ძირითადად თქვენ ეს გაინტერესებდათ უფრო, ხო? მიმდინარე კვირას მშვიდობა ჩანს თქვენს პირად საკითხებში. რაღაცა მესიჯი, კარგი ურთიერთობა, მიწერ-მოწერა. აი ნახეთ. მიმდინარე კვირას, აი ასეთ ინფორმაციას გთავაზობთ თქვენ ლენორმანის ორაკული. აბა ვნახოთ ახლა ჩვენ კარიერა, ბიზნესი, ნახოთ როგორ გამოიყურება მიმდინარე კვირას ლენორმანის თვალით დანახული. როგორ გამოიყურება კარიერა, ბიზნესი. რაღაცა საუბრები აქვს, პრობლემა. აი
რაღაცა პრობლემა, რომლის აღმოფხვრაზედაც ფიქრობთ. თქვენ არ გაკმაყოფილებთ ეს თქვენი კარიერა, თქვენი აი საქმიანობა, რაღაცა ბოლომდე არ ხართ კმაყოფილი ამ პერიოდში და გაფრთხილება იყო, იყავით ფრთხილად ფინანსებთან, კარიერასთან, ბიზნესთან იყავით ფრთხილად, რომ რაღაცა ფინანსური გარღვევა არ მოხდეს. ფინანსური გარღვევა არ მოხდეს, შემოკარგო, ძალიან ფრთხილად იყავით. აი ეს მიმდინარე კვირის პროგნოზი ასეთი იყო ლენორმანისგან და ოშოძენ ტაროსგან. მინდა გითხრათ, რომ პირადი ურთიერთობები უფრო კარგი ინფორმაცია მოვიდა პირად ურთიერთობებში, ვიდრე კარიერაში, ბიზნესში და ფინანსურად. აი ესეთი იყო დღევანდელი ჩვენი ტაროს გაშლა და ასეთი ინფორმაცია ამოვიდა. მადლიერება გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით მიღებულ ინფორმაციაში. თქვენი მყოფობოდით ტაროს არხზე, ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ აი არ გამოგჩეთ აი ასეთი თემატური გაშლები. იქვე გამოწერის გვერდით არის ზარის ღილაკი, ის ზარის ღილაკიც მონიშნეთ, რომ ყოველი აი ამ ვიდეოს ატვირთვის დროს თქვენ მოგივათ შეტყობინება და უბრალოდ რომ არ გამოგჩეთ ეს ვიდეო. რაც შეეხება იმ ჩემი არხის გამომწერებს და სტუმრებს, ვისაც მოესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ ტელეფონის ნომერზე 599577343, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში მომწერეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან უშუალოდ აი იმ შეკითხვებზე. და თქვენ იქნებით შეიარაღებული, გაფრთხილებული, აღარ ინერვიულებთ, ვთქვათ, რაღაცა სიტუაცია თუ ისე ვერ იქნება და თქვენ ის უკვე გეცოდინებათ, როგორც წარიმართება ისა თუ ის სიტუაცია, ვინაიდან გეცოდინებათ უკვე ტაროდან. გესმით? აი ეს რაღაცა როგორც წარიმართება, აი ის რაღაცა ასპექტი. ის გეგმა თუ რაღაც ჩანაფიქრი. აი ესე მუშაობს ტარო, ესე გვეხმარება. ასე რომ შემოკარგებო, გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და მშვიდობიანი და წარმატების მომტანი ყოფილიყოს იმდენარე კვირა, როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერაში, წარმატებაში, ბიზნესში, საქმიანობაში, სწავლაში და ყველაფერში. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.